Ინციდენტი თერჯოლაში ბიძინა ივანიშვილის სამორჩეულთან შეხვედრაზე, ინციდენტი ქართული ოცნების ლიდერის სამორჩეულთან შეხვედრაზე თავისუფალი მედია ჯგუფის გამოჩენას მოყვა. მედია ჯგუფის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის რამდენიმე კითხვის დასმა სურდათ, მათ შორის იმის შესახებ, აღიარებდა თუ არა ის არჩევნების შედეგებს, თუ ქართული ოცნება დამარცხებულად გამოცხადდება. მედია ჯგუფის წარმომადგენლების მტკიცებით, ყველა სოციოლოგიური გამოკითხვით ქართული ოცნება არჩევნებში მარცხდება. ჯოლის შეხვედრების დეტალებით ახლა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დიახსოსო, ინციდენტამდე სანამ მედია ჯგუფთან ეს ინციდენტი მოხდებოდა, რომელზეც ჩვენ ისაუბრე ახლა, მანამდე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა საკუთარი სამოქმედო გეგმა და ძირითადი პრიორიტეტები თერჯოლაში შეკრებილ ამომრჩეველს გააცნო. ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა იმ ძირითად პრიორიტეტებზე, რომელსაც ქართული ოცნება ამომრჩეველს პირდება. ესენია სოფლის მეურნეობა, განათლება, დასაქმება და ასევე ჯანდაცვის სფეროები. ბიძინა ივანიშვილმა ასევე ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უკვე საპასუხისმგებლო საჯარო სამსახური გახდება, ბევრად საპასუხისმგებლო, ვიდრე ეხლა არის. ვალია ხელისუფლების რო იზრუნოს საქართველოს მოქალაქის ჯანმრთელობაზე და ჩვენ ხმირდებით, იცოდეთ რომ ისეთი მოვა ხელისუფლება, რომ მხოლოდ თქვენ ზრუნვაზე და თქვენ წინაშე ანგარიშ მალდებულებაზე იფიქრებს და იზრუნებს. ვერცერთი ჩინოვნიკი ვერ გალაგდება, რომ იცოდეთ. ვერცერთი ჩინოვნიკი ჩვენს ხელისუფლებაში ვერ ექნება თქვენზე კარგი შემოსავალი და თქვენზე კარგად ვერ იცხოვრებს. აი მას გმირდებით მე. მორჩება ეს გულაობა ჩინოვნიკების. ოღონდ საჯარო სამსახურში მოვიდნენ. არ იქნება ესეთი პრიორიტეტული საჯარო სამსახურში მოსვლა. ისეთი სამუშაო ადგილები შეიქმნა, საჯარო სამსახურში მოსვლა იქნება ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. უკვე შეხვედრის დასრულების შემდეგ კოალიციის ლიდერი ჟურნალისტებთან ჩამოვიდა და ის მზად იყო გაეცა იმ შეკითხვებზე პასუხი, რომელიც ჟურნალისტებს ექნებოდა. თავდაპირველად რამდენიმე მედია საშუალების წარმომადგენლებს აინტერესებდა კითხვაზე პასუხი, თუ როგორ შეაფასებდა იგი იმ შეხვედრებს, რომელიც ამომრჩეველთან ჰქონდა მას მთელი ამ დღეების განმავლობაში, თუმცა ამაზე კითხვის პასუხის შესაძლებლობა მედია ჯგუფის წარმომადგენლებმა კოალიციის ლიდერს არ მიცეს და ჟურნალისტებთან შეხვედრა ბიძინა ივანიშვილის უკვე კოალიციის ლიდერისა და მედია ჯგუფის ასევე ჟურნალისტებთან კამათში გადაიზარდა. რომელი ტელევიზია ხართ? თქვენ რომელი ტელევიზია ხართ? როგორ ერთმანეთს გავხართ ყველანი? როგორ ყველანი ერთმანეთს გავხართ? შილო, კულტურა ისწავლეთ, ელემენტარული ცდილობა ისწავლეთ და ისე მოიქცეთ. მარტო თქვენთვის ნუსაუბროთ, ნუსაუბროთ, დაწყნარდით, ეხლა თქვენ მოგეცემათ საშუალება კითხვა დასწრო. გააჩერდით კაცო, რატო ლაპარაკობ პარალელურად? იმიტომ რომ მელოს ჟურნალისტ მე მოვკითხე და ჟურნალისტი უძელი კი არ უნდა იყოს შილო. ჟურნალისტობა უძელობას კი არ ნიშნავს. არ არის ბაზონ ბიზნესწორი, რატომ მიწოდებს უძელობა? გაჩერდი შე. დაელოდე, ყველა თქვი არ მოხდი გიპასუხე. იმ დონით არის აღშფოთებული უსამართლობით, იმ დონით არის მსგავსი ქცევით, რაც დააფუძნეს აი საუბრის საშუალებასაც, რომ არ გვაძლევენ. სიცრუე, ძალადობა და სიხარბე, აი ეს ყველაფერი არის დააფუძნებული ერთი კაცის იდეოლოგიით. რატო გვაყენებ შეურაცხყოფას და ხეთიც გვიქნებ და უნამუსოს უწოდებ ჩვენს კოლეგებს. აი თქვენი დაცვა ხალხს კრავს, უთხარ. უნამუსოს დაცვას მოაწყო. დაცვასა სამსახურია. ბუძალადო. ძალადობა დაგიფულა სამკაცი. ყველა კოლეგები გიპასუხეთ. არჩევნებს აგას ამასაც სამსახურია. ნახეთ ვიყური ხარ, აი თქვენ წირი ხარ და თქვენ აი ვარ ძალიან. ნახეთ ვიყური ხარ შეხედეთ. ამ ინციდენტის შემდეგ ჩვენ სურვილი ჰქონდა გავსაუბრებოდით მედია ჯგუფის წარმომადგენლებს, თუმცა მათ ტერიტორია ისე დატოვეს, რომ ჟურნალისტებთან ურთიერთობა არ ქონიათ და მათ კომენტარები ჩვენთვის არ მოუწიათ. ხოლო კომენტარები ჟურნალისტებთან იმ ადამიანებმა გააკეთეს, რომლებიც დღეს აქ იყვნენ, ამ თერჯოლელმა ამომრჩეველმა გააკეთა და იმ პრობლემებზე ისაუბრა, რომლებიც მათაც უხებდა, რომელიც მათ კოალიციის ლიდერს გააცნეს. აი რასაც კვირდება
უნივერსიტეტში ძალიან კარგი საქმე ძალიან დაბალი და არის შესაძლებელი გეგმა ეს დისბალანსი მოიწოდა ეს თუ განხორციელდა პარალელურად სამუშაო ყველა ხალხი ამისთვის გაჭირებული ხარ ბალანსი აღდგება იმაში რომ ყველა ოჯახი სორია ამ კარგად ძალიან მაგრამ მარტო მე კი არა სპასი 1000 ბუდიტი ვერაფერს ასაც ამას უნდა დროზე შევა მე მგონი ეს კაცო უშველეს მე მსა ძალიან ძირი გახდა ხალხის ცხოვრება ის პრეზიდენტი ასე მართლაფტრას სიმბოლური ვერ შედავს გაქტება ა მე პირადად წერილი მქონდა მიწერილი ახლა სამართლო კუებზე რო მქონდა პირდაპირ ასე ვწერე ბატონო პრეზიდენტო ძალიან კარგია რო აღშენებთ მაგრამ ჩემი თანა ხალხი იქ რო ვერ შედის გარედან უყურო წრეები უტყათ მე ორი თვის განმავლობაში არაფერი პასუხი არ მიმიღია ეს იყო ბიძინა ივანიშვილის დღევანდელი შეხვედრა თერჯოლაში იყო ბიძინა ივანიშვილის მეორე შეხვედრა მან დღის პირველ ნახევარში პირველი შეხვედრა გამართა ტყიბულელ ამომრჩეველთან დიდი მადლობა ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა პირდაპირ ეთერში